სამწლიანი მართლობის პერიოდში არც ერთი სოციალური პროექტი რომელიც ქალაქ ჭირდებოდა არც ერთი კატასტროფული სამედიცინო სე არ არსებობს უბრალოდ სამედიცინო სერვისი და ადამიანები განწირულები არიან რაზე მელაპარაკები აღარ გავაგზელებ მიტოვებულ მშენებლობებს მარტის მშენებლობას როცა ბატონი ირაკლი მერი იყო და უცხებათა შორის კომისიაზე არ ჩაბრძანდა ამიტომ მე ერთადერთი პრეტენზია მაქვს დიახ იმ გუნდთან ჭალებში რომელმაც გადაწყვიტა რომ სამი წელი ძალიან კარგად იმუშავა მერმა და ეხლა საკრებულოს თავმჯდომარის რანგში უნდა გააგრძელოს ქალაქის პრობლემებზე მუშაობთ თქვენ ეს პრობლემები საერთოდ არ გაწუხებთ და თქვენ სიტყვას იწყებთ ნაგავსაყრელი ანუ ცენტრალური ბიუჯეტი თქვენ რა გააკეთეთ ამ სამი წლის განმავლობაში ირაკა თქვენ რა გააკეთეთ ქალაქისთვის რომელიმე სოციალური პროექტი მორგებული ადეკვატური ქალაქში კატასტროფული მდგომარეობა ადამიანები იღუპებიან ყდებიან იმის გამო და თქვენ საერთოდ არ ისიც არიცით საავადმყოფოს პროფილით მუშაობის ხელშეკრულების ვადა როდის გასდის გააკეთეთ რამე ამისთვის რომ მიგემართათ რომ დაგვეწყო დავა ჩვენ ვერ დავიწყებთ კარგად ვიცით ეს თემაზე და მიწყებთ რაღაცა ცენტრალური ბიუჯეტი და გაკეთებული პროექტები მე უბრალოდ ისა ვარკვევ ერთი IP-ს თქვენი ნახესავის IP-ს რომ თქვენ პამპერსებიზეც ერთი ძანები რომ შეიძლება იყოს ძინას არჩევა აი ამას ვარკვევ და იმას რომ გავარჩევ მე და ყველა თქვენი IP-ი ასე მუშაობდეს ყველაზე ჰუმანური ყველაზე კარგი და სხვათა შორის შეიძლება ძინას არჩევა თქვენ ხავდათ კანდიდატურა ერთი წუთით არ გინდა მე არ ვაკიდებ ეხლა არ გინდა და როგორ დაინიშნა არ ცხვენიათ ეხა მიყურეთ და განიშნიეთ მე მოგეწი კანდიდატურა თქვენი კანდიდატურა და ასაკეთებს მე პირადად გითხარი მაიკო რა ინიციატორი ხარ ამის არჩიე კანდიდატურა მეთქი და მე დაგანიშნიეთ ეს ადამიანი მე არ ამირჩევია ეს ადამიანი პირადად დაგირჩი არ ცხვენია მე ცხვენია მე ცხვენია 5000 არის 40 მე ის ცხვენია რომ ძინა საარჩევნო განკარგულება გაეცი რომ პამპერსები შემცირებიათ ხალხისთვის ამის ცხვენია თქვენ მაგივლად ცხვენია კატასტროფა თქვენ ნორმალური არის რაღაცა ყველა სხვა მე ვიცი ვინც არის თქვენ გამოაჩინეთ თქვენი სახე ორნიკა შოუნია ეს დაბისმიერ რანგში მე თქვენ გასაგებია მე არ ვაპირებ თქვენზე თავის დაწევას იმიტომ რომ ვიცი თქვენი შესაძლებლობები ჩვენ გვიჭირავთ და ვიცი თქვენი შესაძლებლობები ძალიან კარგი ძალიან ცუდა თქვენ ისიც კი არის მე ხოცა მე მგონი და მე მეშრომები ირაც შეულაწყობაზე თუ გადახარო არის ხო თალბანიანო მაია ხო ძალიან ხო გაჩერდით ახლა რა მართლა ბოლოს და ბოლოს ასე მგონია რომ ისა პრემიერიც კაკულია პრეზიდენტიც კაკულია პარლამენტის თავმჯდომარეც კაკულია ყველაფერი კაკულია როგორა ამ ქვეყნის დაქცევაში მონაწილეობა მიიღო უშუალოდ ხელისუფლებამ რა ეხლა ყველაფერი კაკულია და ხელი იშვირო რა უბეტურებაა ეს არაფერს არ ვიცავ გაცო უბრალოდ ლაპარაკო მართლა სამართლიანი უნდა იყოს აი ამ ხელისუფლების მიდგომებია ზუსტად ამ ქალაქის მიმართ საინტერესო მომავალი და გერაკლი ციხედა ჩემთვის გახდა ცნობილი, ასე როგორც მითხრეს და მე უბრალოდ რა თქმა უნდა ამ საკითხში ბოლომდე გავერკვევი და საერთოდ ზოგადად საკრებულოში ასთა სხვადასხვა უნდა იყოს და არის კიდევაც და მე ამაში რა არის განსაკუთრებულს ვერ ხედავ ყველა პოლიტიკურ პარტიას, ყველა პოლიტიკური პარტიის წარმომადგენელს აქვს განსხვავებული აზრის ფლება